მოგესალმებით პატივცემულო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩვენ ტელემაყურებლებს. დღეს შაბათია, 5:30 და ვიწყებთ საავტორო გადაცემას განათლების რეფორმის კვალდაკვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვარ. გადაცემის თემა არის არა სქემას. მასწავლებელთა სქემაზეა საუბარი. გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი დავით ფერაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია პედაგოგთა საკოორდინაციო ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი. როგორც ვიცით, წინა გადაცემა და ჩვენმა რადიო მსმენელებმა და ტელემაყურებლებმა კარგად იციან, აი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემაზე ჩატარდა ეს გადაცემა და ვაგრძელებთ ამ ციკლს, იმიტომ რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბატონმა გიორგი გახარიამ სქემა 26 ივნის მოაწერა ხელი, 30 ივნის გამოქვეყნა, ყოველ შემთხვევაში მანამდე ჩვენთვის არ იყო ცნობილი, ხოლო ფართო საზოგადოებისათვის, ხოლო აი ეს სქემა ეხება ძალიან ბევრ როგორც საჯარო სკოლის დაახლოებით 60,000-მდე პედაგოგს, ასევე კერძო სკოლის პედაგოგებს და ასევე მაძიებლებს და ეს სადღაც 80,000-მდე აღწევს ეს, თუმცა ეს დოკუმენტი, როგორც ჩვენ ვთქვით, სამართლებრივად მე გავარჩიე, არის არასრულყოფილი და ეს ექვემდებარება გაუქმებას, იმიტომ რომ ნორმატიული აქტების შესახებ კანონი არის დარღვეული და ასევე ზოგადი განათლების და უმაღლესი განათლების კანონის მუხლებს ეწინააღმდეგება. თვითონ ეს კანონებიც ეწინააღმდეგება, ეს სრული ქაოსია აი ამ კუთხით ზოგადი განათლების, უმაღლესი განათლების კანონში და ახლა ამჟამად მასწავლებელთა სქემაში, რომელსაც მასწავლებლის პროფესიის რეგულირების წესი უნდა ეწოდებოდეს, ასე იყო დაანონსებული. ამაზე ჩვენ აღარ გავაგრძელებთ საუბარს, რატომ ქვია ეს სახელი, იმიტომ ქვია, რომ მაშინ კანონებში უნდა დიდი ცვლილებები და ამიტომ არ შეიტანეს. მე დაგპირდით, რომ ვიღაცეები ბატონო დავით იჩემებენ, ზოგიერთი დირექტორი ამბობს, ასევე სხვადასხვა ხელმძღვანელები, რომ iOS ჩვენი იდეა იყო და საქართველოს მთავრობა კიდე იწონებს თავს იმით, რომ პენსიონერი მასწავლებლები გაუშვეს სახლებში, სხვათა შორის საქართველოს კანონმდებლობის საწინააღმდეგოდ და ასევე საერთაშორისო სამართლის საწინააღმდეგოდ გაუშვეს პენსიონერები 6,100 ადამიანზე მეტი პედაგოგი გაუშვეს, ძირითადად მაგისტრები და ვინ შემოიყვანეს, ამაზე ჩვენ შემდეგ ვილაპარაკებთ, არაერთხელ გვითხოვს, მაგრამ საქართველოს მთავრობა საუბრობს ისე და ხელისუფლების წარმომადგენლები, პარლამენტარები, თითქოს ეს იყო მათი იდეა. გაეშვათ პენსიონერი მასწავლებლების სახლში და მიეცათ გარკვეული თანხები. მაგრამ ეს ასე არ არის. ვინ უკარდახა ეს მათ? საიდან წამოვიდა პენსიონერების სახლში გაშვების და ადგილების გამოსყიდვის კანონს საწინააღმდეგო მავნე იდეა. აი მე დაგპირდით წინაზე, რომ გაგაცნობდით იმ დასკვნას, რომელიც დასკვნა კი არ არის, ეს არის რეკომენდაციები, რომელიც მიცემულია საქართველოს მთავრობაზე. კარგი ხნით ადრე ეს რეკომენდაციები იყო გაცემული სააკაშვილის ხელისუფლებაზეც, მაგრამ სამართლიანობისა და ობიექტურობისათვის უნდა აღნიშნოს, რომ სააკაშვილმა ეს არ გაატარა, იმიტომ რომ პოლიტიკა უნდა იცოდე ადამიანმა, რომ ასეთი რაღაცები არ გაატარო. რას აკეთებენ ესენი? და რატომ გაატარა ამ ხელისუფლებამ და კონკრეტულად არჩევნების წინ? ამ და სხვა კითხვებზე ჩვენ ვიმჟელებთ. ოღონდ ჯერ აქედან უნდა წაგიკითხოთ, მე საკმაოდ დიდი დოკუმენტია, მაგრამ მე წაგიკითხავთ თქვენ აქედან ბოლო ნაწილს. რაზეც ვსაუბრობთ ჩვენ? საერთაშორისო და საქართველოს საკუთარი გამოცდილებიდან მიღებული გაკვეთილების გათვალისწინება და თანმიმდევრული გააზრებული რეფორმების გატარება მასწავლებლებთან დაკავშირებით. აი პირველი რეკომენდაცია. მეორე, მასწავლებლების შერჩევის კონკრეტული მექანიზმის დანერგვა პერსპექტიული სტუდენტებისა და კურსდამთავრებულების მოსაზიდად. ესენი საუბრობენ პერსპექტიულ სტუდენტებზე და კურსდამთავრებულებზე და ამათმა შემოიყვანეს, ჩვენმა ხელისუფლებამ შემოიყვანა არაპროფესიონალი მაჩანჩალა ვიღაცები, არაპროფესიონალები და აქ თქვენ ადგილზე წინა გადაცემაში იჯდა ბიჭი ლაშა
ლალიაშვილი, რომელმაც სრულიად საქართველოს გააგიჟა და მე მგონი ხელისუფლებაზეც მოახდინა ამან დიდი გავლენა, რომ ბაკალავრი იყო წარჩინებული არ შეუშვეს სკოლაში ამათი სქემებით, მაგისტრატურა დაამთავრა, ვერც მერე ვერ შევიდა სკოლაში, ანუ ვერ ჩაერთო სქემაში, სტატუს არ აძლევენ, დოქტორანტურას ამთავრებს და კიდევ არ არის ასე ვთქვათ სტატუს მინიჭებული. შემდეგ მესამე სამსახურში აყვანამდე მასწავლებლების მომზადების სისტემის გადასინჯვა მისი დახვეწის მიზნით სტუდენტების შერჩევის, სასწავლო პროგრამების ხარისხის, მასწავლებლის პროფესიაში შესulis კრიტერიუმების მაძიებლობის ჩათვლით. ესე იგი ეს მაძიებლობა, ეს ყბადაღებული მაძიებლობა უკარნახა საერთაშორისო ორგანიზაციამ. მეოთხე, მასწავლებლების დამსახურების ფართოდ პოპულარიზაცია მედიაში, უმაღლეს სასწავლებლებსა და თემებში. მეხუთე პუნქტი, ნიჭიერი სტუდენტების შერჩევა მასწავლებლის პროფესიისათვის და მათთვის კარიერული კონსულტაციების გაწევა და მასწავლებლის პროფესიაში შესulis სტიმულირება. ეხლა ესენი რო გიმეორებენ პატივცემულო ხელისუფლებამ ყოველ თითქმის პუნქტში რომ ნიჭიერი ხალხი შეარჩიეთო და წარმატებული თქვენ ასეთ ხალხს რატომ არ არჩევთ და რატომ შეიტანეთ კანონმდებლობაში ზოგადი განათლების კანონში შემდეგ კანონქვემდებარე აქტებში მინისტრის ბრძანებით გაამაგრეთ რატომ შეყავთ ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული საგნების სპეციალისტი რომ არ არის ანუ არასპეციალისტი და 2 წელი ეს ჩვენი მომავალი თაობა ბავშვები მაპატიოთ ბავშვებზე, მაგრამ კურდღლების საცდელი ხომ არ არიან. შეყავთ არაპროფესიონალი, 2 წელი აძლევთ ვადას, გამოცდილი პედაგოგები, რომელსაც სტაჟი, პედაგოგიური პრაქტიკა, მაგისტრის ხარისხი და ის უმაგრებდა ზურგს, ისინი გაყარეთ სახლში. აი ამიტომ ვამბობთ, რომ თქვენ ატარებთ დანაშაულებრივ პოლიტიკას, კანონსაწინააღმდეგო პოლიტიკას, ანტიკონსტიტუციურ პოლიტიკას, ანტიეროვნულ პოლიტიკას და საერთაშორისო სამართლის საწინააღმდეგო პოლიტიკას და ბოლოს თუ ლიტერატურული სიტყვებით ვიტყვით ეს არის მსაკრული და დანაშაულებრივი პოლიტიკა და მავნებლური პოლიტიკა და ეს არის დივერსია სახელმწიფოს წინააღმდეგ მიმართული და ჩვენი ერის და ეროვნულების წინააღმდეგ მიმართული. მეექვსე პუნქტი მასწავლებლების სწავლების დაწესებულებებსა და სკოლებს შორის ეფექტიანი კავშირის ინსტიტუციონალიზაცია, ისე რომ სამსახურში აყვანამდე სასწავლო პროგრამები პასუხობდნენ სკოლის საჭიროებებსა და რეალობას და კურსდამთავრებულებისათვის სამსახურის ძებნის გაადვილება და ახალი მაძიებლის მიღება. მეშვიდე პუნქტი მენტორის მომსახურების, განგრძობადი პროფესიული განათლებისა და მიმზიდველი კარიერული სტრუქტურების უზრუნველყოფა, რომლებშიც მასწავლებლები თანამშრომლობენ სკოლის ხელმძღვანელობასთან რეფორმებისა და ნოვაციების შემუშავებისა და განხორციელებისას. მერვე პუნქტი შესაბამისი პოლიტიკის შემუშავება მასწავლებლის პროფესიის მიმზიდველობისათვის. მეცხრე მასწავლებლების პენსიაზე გასვლა სავალდებულო უნდა გახდეს, აი ბატონო დავით, სად წერია ეს? მეცხრე პუნქტში მასწავლებლების პენსიაზე გასვლა სავალდებულო უნდა გახდეს ადვოკატირება რომ იგივე მოხდეს მთლიანად საჯარო სამსახურში. ანუ ჯერ მასწავლებლებზე გაივარჯიშეს, ეხლა მივმართოთ მთლიანად საქართველოს საჯარო მმართველობა, საჯარო მოხელეებს. შემდეგ თქვენზე გაატარებენ იგივეს, რაც მასწავლებლებზე გაატარეს. თქვენ ხო არ დაიცავით მასწავლებლები. ეს არსებითი ადამიანური რესურსების ჯანსაღი განახლებისათვის. ამჟამად მასწავლებლების თითქმის 20% 60 წლის ან მეტისაა, შესაძლოა განხილულ იქნეს საკომპენსაციო მასტიმულირებელი პაკეტი 60 წელს მიღწეული და უფრო ხანდაზმული მასწავლებლებისათვის. ხედავთ, როდის დაწერეს ეს? რამდენი წლის წინ დაწერეს ეს? 8 წლის წინ, 8-9 წლის წინ უწერიათ ეს, რომ პენსიონერი მასწავლებლები გაუშვით სახლში, გამოისყიდეთ, ამას ქვია ადგილების გამოსყიდვა. შესაძლოა განხილულ იქნეს საკომპენსაციო ან მასტიმულირებელი პაკეტი, ფულადი თანხა 60 წელს მიღწეული და უფრო ხანდაზმული მასწავლებლებისათვის. მსგავსად 55 წელს მიღწეული მასწავლებლებისთვისაც უნდა არსებობდეს, მივაქციოთ ყურადღება, ანუ
აქ პენსიონერობაც არაფერ შუარშია. არა პენსიონერი, ანუ 55 წელს მიღწეული მასწავლებლებისათვის უნდა არსებობდეს გონივრული მასტიმულირებელი პაკეტი პენსიაზე ადრე გასასვლელად. რა ეჩქარებათ? რატომ არ უსვამთ კითხვებს მთავრობას მიმართავ? ასეთ რეკომენდაციებს რომ გაძლევს, ვინც არ უნდა იყოს ეს? UNICEF-ი იქნება გაერო თუ გაეროს რომელი სტრუქტურაც და ქვესტრუქტურაც არ უნდა იყოს, სოფლიო ბანკი იქნება თუ სავალუტო ფონდი იქნება თუ ვინც გინდათ ის იყოს. რატომ არ ეკითხებით? რატომ უნდა გაუშვათ მაშინ, როდესაც ასაკთან ერთად მოდის გამოცდილება? მაშინ, როდესაც დაალაგებულ ქვეყნებში, იქ სადაც განათლების სისტემა და ხარისხი მაღალია, სტაჟისა და ნამსახურების მიხედვით ემატება ხელფასი. და არა ეს კორუმპირებული სქემა და რაღაც თითიდან გამოწოვილი თქვენი გამოცდები, რომელსაც ფსიქოლოგებიც კი არ აბარებენ მაგ მოცულობით დოქტორანტურაში. არა, ეს დავით უნდა დავამთავროთ ჩვენ რა. უნდა დავამთავროთ ამათი პარპაში. მეათე, ზემო აღნიშნული ღონისძიებების შედეგად მიღებული დანაზოგი შეიძლება იქნეს გამოყენებული მასწავლებლების საბაზისო ხელფასის გასაზრდელად სულ მცირე 2.5 ჯერ ან 760 ლარამდე. ესე იგი, ამ ხალხს რო გაუშვებენ, აქედან რაღაცას ნახავთო რა, მოგებასო. მე-11 პუნქტი, მნიშვნელოვანი მასტიმულირებელი პაკეტის შემუშავება იმ მასწავლებლებისათვის, რომლებიც დაინიშნებიან მოშორებულ მაღალმთიან რეგიონებში. მე-12, სოფლად მდებარე მცირე სკოლებში, რამდენიმე კლასის ერთად სწავლება, მასწავლებელი მოსწავლის თანაფარდობა 21-თან. კატასტროფა. კატასტროფა. ეს იცით რას ნიშნავს ხალხო? სააკაშვილის დღეს ხო დაიხურა 1200 სკოლა და უმეტესობა სოფელში დაიხურა, სოფლებში. ეხლა საერთოდ დაიხურება, რაც დარჩა. 21-თან თანაფარდობას თუ მივსდევთ. 21 შესანარჩუნებლად ეს ხელს შეუწყობს მასწავლებლების საერთო რაოდენობის კლებას. ნახეთ, რას ეუბნებიან. რამდენიმე კლასის ერთად სწავლების პრაქტიკას, კლას კომპლექტები, თან უნდა ახდეს მასწავლებლების სათანადო მომზადება ამ დარგში და განათლების ხარისხის უზრუნველსაყოფად. აი ეხლა ეს არ უნდა გადაახიო თავზე იმას, ვინც ეს დაწერა? ვინც მიიღო თორე? და ვინც მიიღო? და ვინც ასრულებს? ეს არის უსიტისო დემაგოგია. რა ხარისხზეა ლაპარაკი მასწავლებლები და მოსწავლის თანაფარდობა 21-თან თუ იქნება ბავშვების რიცხვს გავსდით კლასში. თას და ბარსაც დავცლით, დაიხურა სკოლები ამ უბედურ საქართველოში და ესეც არკმანა კიდე უნდათ დახურონ. წაბრძანდით ბატონებო სახლში და ხალხს ვეკითხები, რატომ მოყავთ თქვენ ასეთი პარტიები ხელისუფლებაში, რომელიც ასეთ რეკომენდაციებს შეასრულებენ? მასწავლებლების კორპუსის ეტაპობრივი შემცირება დაახლოებით 28,000-მდე. მე-13 პუნქტია ეს. ეს აგრეთვე მეტად შეესაბამება მოსწავლეთა პოპულაციის კლების არსებულ დემოგრაფიულ ტენდენციებს. თქვენ მოკვდებითო, ხო ამბობენ? მომაკვდავიერი ხართო. ხო გამოაქვეყნა გაერო. ამიტომ აქ შემცირდება კატასტროფულად ბავშვთა რაოდენობა, მაგრამ თქვენ წინ დაიჭირეთ და 28,000-მდე დაიყვანეთ მასწავლებლების რაოდენობაო. მე-14 მასწავლებლის სასწავლო საათების რაოდენობის გაზრდა კვირაში 15 საათიდან 25 საათამდე. ეს ასწევს განათლების ხარისხს. დაგწინიან. და გააკეთეს ეს. გაყარეს მასწავლებლები 25 საათი კი არა. 32,000 მასწავლებელი დარჩა ეხლა. 20, 35,
და 36 საათები აქვს მასწავლებლებს საცოდავებს და დარბიან რომელმა ყელმა რომელმა ორგანიზმა უნდა გაუძლოს რომელ ხარისხზეა იქ საუბარი დღეში 6 და 5 გაკვეთილს რო ჩაატარებს მასწავლებელი და რასეუბნებიან ხელისუფლებას ეს დამატები დანაზოგს უზრუნველყოფს რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნეს მასწავლებლების ხელფასების გასაზრდელად მე-15 პუნქტი მასწავლებლების შეფასების არსებული მექანიზმის გადასინჯვა და არაკვალიფიციური მასწავლებლების დათხოვნის პროცედურის გამარტივება არაკვალიფიციური მასწავლებლების ჩანაცვლება კარგი შედეგების მქონე პერსპექტიული კურსდამთავრებულებით ამათ ვინ მოყავთ არასპეციალისტები ადვოკატირება სახელმწიფო დანახარჯებში განათლების წილის 8%-დან 13%-მდე გაზრდისათვის დაახლოებით იგივე დონე, რაც ესტონეთსა და ლიტვაში, ადვოკატირება მშპ-ს პროცენტულ მაჩვენებელში მთლიანი შიდა პროდუქტის, ესე იგი, პროცენტულ მაჩვენებელში გამოხატული სახელმწიფო დანახარჯის 33-დან 43%-მდე გაზრდისათვის დაახლოებით იგივე დონე, რაც ევროკავშირის ახალ წევრ სახელმწიფოებში. ეხლა მოისმინეთ ბატონო დავით ეს ხო შეასრულეს სიტყვა სიტყვით ხომ შეასრულეს და ვისი იდეა ყოფილა ეს ეხლა ვინმე დაიჩემებს აღარ მოიწონოთ თავი საქართველოს მთავრობას ვეუბნები ამ დამანგრეველი და ამ გამანადგურებელი ამ რეკომენდაციებიდან ნათლად ჩანს რომ ეს პოლიტიკა გაგრძელდება ადგილების გამოისყიდიან ფულით აქ არაფერ შუაშია პენსიონერები როგორც ვთქვით იმიტომ რომ არა პენსიონერებზეც აქვთ ნაბრძანები ესე იგი შექმნილია ისეთი სქემა, რომლიცაც ახალგაზრდა მაღალკვალიფიციური სპეციალისტები, მაგისტრები, დოქტორანტებიც კი ვერ შედიან სქემაში და ვერ იღებენ სტატუსს. ესე იგი, ჩვენ უამრავი მაგალითი მაქვს ამისი. ჩვენერი ეკონომიკის ქვეყნებში საერთაშორისო ორგანიზაციები ხვდებით ალბათ, რომლებიც აძლევენ რეკომენდაციებს მასწავლებელთა შემცირების, მასწავლებელთა დეფიციტის ხელოვნურად შექმნის, გამოცდების შემოღების, აი რომ იტყვიან წესების გარეშე, მასწავლებელთა გამოცდების, გართულებული სქემები, რომ ვერ შეძლონ სტატუსების მიღება და ხელფასების მომატებაზე ხვას ვერ ამოიღებენ პედაგოგები, სქემაში ხელოვნური ბარიერების შექმნა, რომ დროში გაიწელოს მასწავლებლების კარიერული წინსვლა და არ იქნას ბიუჯეტის მიერ მომატებული ხელფასები გასაცემი. იგივე ხდება საქართველოში. მაგალითად, ჩილეს მაგალითი მოყავთ ხოლმე ესენი ბაძონი, იმიტომ რომ სოფლიო ბანკი ბოლო 10 წელში იქ ატარებდა იმას. ზუსტად ესენი ურჩიეს, გაახრევინეს მასწავლებლები, შეიქმნა საშინელი კრიზისი მასწავლებლების, არ ყავდათ მასწავლებლები და ესენი ეუბნებიან. გაცდეს გაკვეთილები, ნუ იქნება იყოს მასწავლებელთა დეფიციტი, სამაგიეროდ თქვენ ნაკლები ხელფასები და ფული გექნებათ გასაცემი. ეხლა ისმის კითხვა შენც გეკითხები დათო, რატომ მიიღეს არჩევნების წინ მთავრობამ ასეთი არაპოპულარული დოკუმენტი, სქემა? ჩემი პასუხი აქ ცალსახაა, აიძულა საერთაშორისო ორგანიზაციებმა. ეს რეკომენდაციები იყო შესასრულებელი. გახსოვთ? ისევ თავიდან მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდა, პატივცემულო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, ტელეკომპანია ობიექტივის ეთერში მიდის საავტორო გადაცემა განათლების რეფორმის კვალ და კვალ. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი მანანა ნიკოლაიშვილი ვარ. დღევანდელი გადაცემის თემა არის არა სქემა, საუბარია მასწავლებელთა პროფესიული განვითარების სქემაზე და დღევანდელი გადაცემის სტუმარი ბრძანდება ბატონი დავით ფერაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია პედაგოგთა საკოორდინაციო ცენტრის აღმასრულებელი დირექტორი და ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ბოდიში იმ ტექნიკური წონისთვის, რაც იყო, მთლიანად გაითიშა ტელევიზია, ჩვენი სინათლე, ჯერ ქალაქის სინათლე გაითიშა, შემდეგ ჩვენი სინათლე, ინტერნეტი, ყველაფერი გაითიშა. ისიც არ ვიცი, ის პირველი ნაწილი ალბათ გავიდა, შენარჩუნდება თუ არა, რა ვიცი, გადააზიარეთ ხალხო.
თუ არა და სხვა დროს ვიტყვით და ჩვენ დავიწყებთ სერიოზულ ბრძოლას და ყველა ბრიფინგს, ყველა პრესკონფერენციას მივაკითხავთ პრემიერ-მინისტრსაც, მივალთ საქართველოს პარლამენტში და ასევე თუ საჭირო იქნება გამოვალთ ქუჩაში და ბოლოს აქ მასწავლებლებზე და იმაზე არ არის საქმე რა, აქ იმაზეა საქმე, რომ თავი დაანებონ ჩვენი განათლების და მეცნიერების სისტემას, რაც დაანგრიეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა, მიბრძანდით აქედან. ქართველები და ჩვენი საქართველოს სახელმწიფო თავიანთ თავებს მოუვლიან და ჩვენ გვექნება, ჩვენ ვართ უნიჭიერესი ერი და ჩვენ გვექნება უძლიერესი, როგორც ჰქონდა განათლების სისტემა. არ გვინდა თქვენი რჩევები. რა არის თქვენი რჩევები, რომ მოსწავლე-მასწავლებლის ფარდობა იყოს 21-დან და 70,000 მასწავლებელი დავიყვანოთ 28,000-ზე? რაში გამოიხატება თქვენი დახმარება და 2.5-ჯერ გაიზრდება ხელფასი და პენსიონერები გაუშვით სახლში და როცა პენსიონერები არ იქნება, მერე არაპენსიონერებით გამოისყიდეთ ადგილებიო და ვინ შემოგყავთ მერე? არაკვალიფიციური ისინი. ამას როგორ ვიტანთ? მე მიმართავ სრულიად საქართველოს მოსახლეობას. ეს არაკვალიფიციური ხალხი შედის თქვენ შვილებთან, თქვენ შვილიშვილებთან და თქვენ შვილთვალშვილებთან იმაში, რა ქვია, საკლასო ოთახებსა და აუდიტორიებში. ბატონო დავით, აი მოისმინეთ თქვენ და გავეცით ყველაზე მთავარ კითხვას, რატომ მოაწერა ხელი გიორგი გახარიამ? პრემიერ-მინისტრმა ასეთი ინტელექტუალი და უნიჭიერესი კაცია. მე მაგ კითხვას ვსვამ, როგორ ამ სქემას რომ აწერდა ხელს. ესეთი ნიჭიერი ადამიანი, რომელსაც გონება უჭრის. პრემიერ-მინისტრია საუბარი. არ იკითხავდა? ჩემი ხელმოწერით. რა, გახარიამ არ იცის რომ ეს 70,000 კაც ეხებოდა და პლუს რამდენიმე 1000 მაძიებელს? არ დასვამდა კითხვას? რა სარგებლობა მოაქვს ამ ხალხისთვის, ვინ მიდის სამსახურიდან, ვინ მკოლდება, ვის რა ბარიერი? ამას ყველაფერს იკითხავდა, მაგრამ იძულებული იყო. რომელი მმართველი პარტია მოაწერს ასეთ არაპოპულარულ სქემას ხელს? აბსოლუტურად გაუმართავს და საერთოდ არაფერში არ ჭირდებოდათ ეს სქემა ხელისუფლებას 2020-2021 წლის ბოლომდე ესენი გამოცდას ვერ ჩაატარებენ. სტატუსის ასამაღლებელ გამოცდას და სტატუს ვერ მიანიჭებენ. არაფერში არ ჭირდებოდათ ამ ხალხს შემოდგომაზე უტარებენ იმ პრაქტიკოს მასწავლებლებს და არ გაგიშვებთო მთელი წელი გამუშავებთო, ანუ 2020-21 სასწავლო წლის ბოლოს გაუშვებდნენ. რაში იყო საჩქარო ეს სქემა? მე მაგოდება რა, მაშინ ჩართული ვიყავი, ასე ვთქვათ, დიდ პოლიტიკაში. როდესაც შევარდნაძეს ხელისუფლება მიდიოდა და მოდიოდნენ ეს ეგრეთ წოდებული რეფორმატორები. მაშინ აღებინებდნენ შევარდნაძეს ხელისუფლებას ყველა არაპოპულარულ კანონს. არაპოპულარულ პრეზიდენტის ბრძანებულებას და მთავრობის დადგენილებას. ზუსტად იმ პერიოდს მაგონებს ეს ხალხნო. ქართულ ოცნებას ვიმართავ. არ მოვაწერდი ამას ხელს. და ეხლა მოგიწოდებთ რომ გააუქმოთ ეს და ვერაფერს ვერ იზავენ ის არასამთავრობო ორგანიზაციები. ხალხი დაგიდგებათ გვერდზე. და ასეთი დადგენილებების გატანით ხალხი გადაგიდგებათ თქვენ. ვერ მოხვალთ ხელისუფლებაში, რომ ამბობთ, რომ როგორ ამდენი 1000 მასწავლებელს ეხება ეს, ყველას აპრკოლებს, ყველას გაურთულეთ, ყველას გაუფუჭეთ თქვენ საქმე. არა მარტო 13,000 კაც. და გადაამრავლეთ მე ის მინიმუმ 4-ზე. 500,000 ხმა გაისროლეთ თქვენ საწინააღმდეგოდ. 15,000. 500,000. იმიტომ რომ იმათ ხო ყავთ ოჯახის წევრები. კარგი დავით, აი თქვენ დიდი ხანია იბრძოდით. თქვენ ამტკიცებდით ამ სქემის აბსურდულობას. ძალიან საინტერესო კვლევები გქონდათ თქვენ ჩატარებული. რას გვეტყვით? ჯერ დასაწყისში მე ასე დავიწყებ, ეხლა ალბათ ყველაზე მძიმე მდგომარეობა, ეხლა დავუდგათ მასწავლებლებს ის მდგომარეობა, რომელსაც მე ვიძახდი რამდენი ასე ვთქვათ წლის წინ. და ამიტომ ვუსამძიმრებ მასწავლებლობის სტატუსის გარეშე დარჩენილ 15,000-მდე ადამიანს, იმიტომ რომ ახალ სქემაში ისინი უკვე პირებად არიან მოხსენიებულები, მასწავლებლებად აღარ არიან პირები, გარკვეულები. ამ ადამიანებს ვუსამძიმრებ, მე თუ კიდევ ვინმე ფიქრობს, რომ მათ ვერ გაუსიგრძე განებიათ რა გაუკეთა ამ მთავრობის დადგენილებამ, მაშინ კარგად დაუკვირდნენ რა ხდება. ისინი მასწავლებლები აღარ არის, ხალხო, მასწავლებლები აღარ ახართ თქვენ. 15,000 ადამიანი მასწავლებლებად აღარ გთვლით დღეს სახელმწიფო.
რაც შეეხება პრემიერმა თუ რატომ მოწერე ხა მე ვერ გეტყვით ვინ ზუსტად დამაჯერებლად რა თქმა უნდა ლოგიკური არის რომ ალბათ დაძალების შემთხვევა, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში აქედან თავის გამართლების საშუალება არის, ერთადერთი გამოსავალი არის ეს დადგენილება გაუქმდეს. საერთოდაც საკანონმდებლო დონეზე რატო არ გადაწყდა ხო ხა მთავრობა ამხელა რაღაცას იღებს კანონმდებელი ორგანოს გარშემო ვერ გავიგე გაერთიან და საკანონმდებლო ორგანო დაღმასრულებელი თუ რა მოხდა მთავრობა იღებს დადგენილებას რომელშიც შეიძლება საკანონმდებლო დონეზე მომხდარიყო ეს ცვლილება ნუ პარლამენტს განეხილა ნუ გასაგებია ხა წინამოწევის პარლამენტმა მაგალითად არ განიხილა მაშინდელი შეგდებული სქემა ალბათ შეიძლება ეხლაც არ განიხილეს და არ მოაწერეს ხელი მაგრამ მთავრობამ მოაწერა ხელი ეს როგორ შეიძლება ხა რატო იღებენ ამხელა საკანონმდებლო ინიციატივას თავის თავზე ვერ გეტყვით ეხლა რაც შეეხება თვითონ იმას თუ რა რეალობის წინაშე დაგვაყენა კიდევ ამ სხვა საკითხთან დაკავშირებით. იცით თქვენ რომ დარჩა და ყველა მიცის ახლა სამი სტატუსის მქონე კატეგორიის ადამიანები და მეორე კატეგორია გვყავს ეხლაც მქონდა მათთან მე კონტაქტი და კომუნიკაცია მაქვს როგორც ვცდილობ მუდმივ რეჟიმში. ესენი არიან ადამიანები რომლებიც ახალ სტატუსზე უნდა გადასულიყვნენ ეგრეთ წოდებული გარე დაკვირვების რეჟიმში, რაღაც სულელური გარე დაკვირვების ახლა იცით რომ ეს საერთოდ კატასტროფა არის. მაგათ გაურთულეს საქმე. ამათ გაურთულეს საქმე და გაყინეს ერთ ადგილზე გაურთულეს კი არა. სწორია გაყინეს. და გაყინეს ერთ ადგილზე ერთ წლის განმავლობაში, მაგრამ ისიც იქნება თუ ერთ წლის მერე რაც სქემაში წერია ღმერთმოდის რომ როცა უნდათ მაშინ ცვლიან ამ სქემებს. ხო შეიძლება სექტემბერში ეს ახალი მიიღონ ეს გააუქმონ, მერე ოქტომბერში ახალი მიიღონ ეს გააუქმონ. რეალობა იქნება ასეთი, რასაც ვამბობდი, ის ხდება და ეხლაც მოხდება. თუ ასეთი სიჩუმე იქნება. ის დამთავრდა 15000-მდე მასწავლებელი არის დამთავრებული მათი საქმე. ალბათ ხვდებით ძირფასო პედაგოგებო რატომაც თუ ხმას არ ამოიღებთ დამთავრებული თქვენ სახში იქნებით მომავალ 1 წლის შემდეგ. თუ ამოიღებენ ხმას? ხო, მივიდეთ. ჩვენ მოუვლით. რა თქმა უნდა, მე პირდაპირ სწორედ მაგის თქმა აქეთ მივდივარ. მე ეხლა ვიცი რომ გარკვეული ჯგუფებიდან მაქვს კონტაქტი. ჩვენ მოგივლით. რაღაცა გარკვეული ვაფრთხილებ მე მთავრობას რომ არ გაბედონ ამ პედაგოგების დაშინება. ძალიან ჩვენ არანაირ კონფრონტაციაში თქვენთან არ შევდივართ, მაგრამ უკაცრავად რევერანსებს ვერ გაგიკეთებთ მას შემდეგ რაც დაგმართეთ ამ სქემით. ეხლა ბოდიში და თქვენ ხართ დავწერე კიდეც მე ჩვენი დაქირავებულები ხართ და კეთილინებეთ რევერანსები ჩვენ გვიკეთეთ. მე პედაგოგებს კი არა მარტო საზოგადოებას. ამიტომ არ გაბედოთ მათი დაშინება, მაგრამ თუ მაინც დააშინებთ და ხალხი რომელიც მობილიზებულია იმისათვის რომ გამოვიდნენ ახლა ქუჩაში, არ უნდა დამასწავლებლების ქუჩაში გამოსვლა, თუ მაინც ამას მიაღწევთ რომ ესენი ვერ გამოვლენ ქუჩაში, მე პირადად გამოცდილება მაქვს მარტო ყომლისას და ქალბატონ მანანას აქვე პირდაპირ ეთერში მოვუწოდებ, გავალთ 2 კაცი, 3 კაცი, არ არის პრობლემა. დავიწყებთ ჩვენ აქციებს, უკვე მსოფლიოს დასანახად, იმიტომ რომ თქვენ განათლების სისტემას ნელ-ნელა წერტილს უსვამთ. ნუ ჯერ მძიმე აქვს დასმული სასვენნიშნის საქმე. ალბათ ხვალზე წერტილი დაესმება. ეს უნდა პირდაპირ გთხოვოთ ქალბატონო მანანა. ჩვენი გარემოცვით, იმიტომ რომ აქ მარტო მასწავლებლების გადარჩენა აღარ არის უკვე. ალბათ მეთანხმებით, თქვენ რაც კითხეთ, თუნდაც იქიდან გამომდინარე, მასწავლებლების გადარჩენაზე არ არის აქ მარტო საქმე. აქ არის საქმე განათლების გადარჩენაზე და განათლების გადარჩენა მომავლის გადარჩენას ნიშნავს. ამიტომ ჩვენ ახლა უნდა გავიჭიროთ და ჯერ პირველ ეტაპზე გავაკეთოთ რამდენიმე დღიანი გამაფრთხილებელი აქცია. არა, შეიძლება ხვალ შეცვალონ სიტუაცია, ღმერთმაგნას არ დაგჭირდეს. იმედია პრემიერი ფიქრობ მართლა დაუფიქრდება და გონზე მოვა და მე არ მგონია რომ მრავალი რამის გამია გადასახევია. ეხლა სისულელეები წერია ქალბატონო მანან. ეხლა არ არის უბრალოდ დრო ჩვენ განვიხილოთ, მაგრამ რამდენიმე ცოტა ხანში შევეხები და აქ წერია სისულელეები. აი კლასიკური სისულელე ამ ახალ სქემაში. აი არსებული სქემის შეცვლის საკითხი დადგა. დღის წესრიგში ჩატარდა კვლევა. გამოიტანეს დასკვნა, რომ ამ სქემით მუშაობის გაგრძელება არ შეიძლებოდა. ხო ასე იყო. და ეს კვლევა ჩაატარა ამჟამინდელმა მასწავლებელი პროფესიული განვითარების ცენტრის დირექტორმა ბატონმა ბერიკა შუკაკიძემ, როცა მოვიდა მაშინ. აი რა დასკვნებია, მე წინაზე შევეხე მოკლედ, მაგრამ ეხლა წაგიკითხავთ იმ კვლევის, რომელიც თვითონ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ჩაატარა სქემის შესახებ ჩატარებული კვლევის შედეგები. პირველი, სკოლის შეფასების ჯგუფის კომპეტენციები უმეტესწილად დაბალია და მათი შეფასება ნაკლებად ასახავს რეალობას. სკოლის შეფასების ჯგუფს სასურველია ეხმარებოდეს კონსულტანტი, რომელიც თუნდაც რესურს ცენტრის ხარჯზე იმუშავებს. ეხლა წინაზე ვთქვი მე ეს დავით. ეხლა რა ამაღლდა შიდა შეფასება ხო არის? ეხლა რა ამაღლდა ეს დონე? რატო ავალებთ? იცით რატო ავალებენ? ეს შიდა შეფასების ჯგუფი რაში ჭირდება? დირექცია და ხარისხის ისა. იცით რაში ჭირდებათ? განა ამათ შეფასებას ეყნობიან მასწავლებლები რომ გაუგზავნოს ცენტრს მასწავლებლის სახს ტრენინგებისთვის. აი ამისთვის
აწვალებენ ამდენხანს ამ იმას და თავაზობენ ახალი შტატების ხო, ეხლა იქ შემოღებას. უწერია მეორე იმას, რომ მხოლოდ ჩვენ გვაქვს ვიცით რომ როგორი ტრენინგები უნდა ჩადარდეს, სხვა არავინ არ იცის. კი, სკოლების ავტონომია ვითომ არ არსებობს. ვითომ არ არსებობს. კანონი ვითომ არ არსებობდეს. ესენი კანონზევით არიან. ნუ მოკლედ ცენტრი და ცენტრია ყველაფერი. მასწავლებლის სახლი. მეორე, გამოცდის ქვედა ზღვარის გაქრობით მოხდა არაკვალიფიციური მასწავლებლების პროფესიაში შენარჩუნება. შემდეგ რეკომენდაცია იყო აღდგეს გამოცდის ქვედა ზღვარი და მასწავლებელი, რომელიც გამოცდაზე კომპეტენციას ვერ დაადასტურებს, გავიდეს პროფესიიდან. ესეც შეასრულეს. მესამე, კრედიტქულები არ შეესაბამება აქტივობის დატვირთვას. რეკომენდაცია იყო გადაიხედოს სქემის აქტივობების კრედიტქულები და მოვიდეს დატვირთვასთან შესაბამისობაში. ჩვენ რამდენჯერ ვეუბნებოდით ესენი რომ გავარჩიეთ აბსურდული ღონისძიებებია ჩაბნათვაში და არაადეკვატური კრედიტქულებიაო. მერე გაგახსენდათ რამდენი წლის მერე გაახსენდათ? გაახსენდათ 5 წლის შემდეგ. შემდეგ მეოთხე თვითშეფასების კითხვარი და სამოქმედო გეგმა უმეტესწილად ხდება დოკუმენტის გაუაზრებელი კოპირება. ეხლა რა არ მოხდება ეს კოპირებები? გაუქმდეს თვითშეფასების კითხვარი. ეხლა როდის არ ხდებოდა? ეხლა 5 მაგი თვითშეფასების კითხვარი შემოაქვთ და მეხუთე წამყვანი მასწავლებელი არ ქვეითება, არც უფროსი მასწავლებელი უნდა კარგავდეს სტატუსს. ყველა პედაგოგს უნარჩუნდებოდეს მიღებული სტატუსი. მაგრამ აქ არის ძალიან გაურკვევლად, ხო? შეწყვეტა, შეჩერება, აღდგენა, მაგრამ რა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც დაუშვათ რაღაცა ისეთი მოიმოქმედა ამ მასწავლებელმა, ან ხარისხი დააგდო, ან რაღაც დავით, არ იმსახურებს გათავისუფლებას, მაგრამ დაუშვათ არც მენტორობას იმსახურებს. რა ხდება? დაქვეითების მექანიზმი არ არსებობს. არ არსებობს. და თუ წაართვეს ფაქტის წინაშე დადგებიან, მოხდება ისეთი შემთხვევები, რომ უნდა გამოართვან ეს მენტორის სტატუსი, ან წამყვანის სტატუსი, ან რაღაც. თუმცა ბერიკა ამბობდა ხოლმე ინტერვიუებში, მე ყველაფერს ვადევნებ თვალყურს, რომ უნდა ყოფილიყო ეს დაქვეითების სტატუსი, მაგრამ ამ სიჩქარეში ეს ხო ნაჩქარებად დაუცბათებად მიიღეს. აქ რაღაც სისულელეები წერია, სამართლებრივი თუ ისე თვალსაზრისით ეს საკითხიც გამორჩა. და მე მინდა უთხრა მენტორ, წამყვან და უფროს მასწავლებლებს სტატუსის ჩამორთმევა იქნება, როდესაც არ მოეწონება თქვენი მუშაობა და რაღაცა მერე დაამატებენ აქ მუხლებს. შემდეგ ახალ სქემაში უკვე ეგ იქნება, რა თქმა უნდა. რატომ დადგა დღის წესრიგში სქემის ცვლილების საკითხი? რატომ დადგა? ხო საინტერესოა, მთავარი კითხვაა. ისევე როგორც რატომ გამოუშვა გახარიამ არჩევნების წინ ეს არაპოპულარული სქემა. 5 წლის შემდეგ, ესე იგი, იფიქრეს ნებისმიერი ექსპერტი, ჩვენ ვეუბნებოდით და არაერთი ექსპერტი. რომ გაუმართავი იყო, უვარგისი იყო, რომელიც ხელი შემშლელი გამოდგა მთლიანად სისტემისათვის. ამას 5 წლის შემდეგ მიხვდნენ. თუ თვითონ ვერ ხვდებოდნენ, ჩვენ ხო ვეუბნებოდით. არა ძვირფასო კოლეგებო და მივმართავ სრულიად საქართველოს მოსახლეობას. ეს არ იყო ნამდვილი მიზეზი. ანუ გულწრფელობა მათ არ ახასიათებთ, ეს არ იყო მიზეზი, რომ აი მასწავლებელი დააშორა ერთმანეთს და 5 წლის შემდეგ ხვდები და კიდე პრეტენზია გაქვს ხელისუფლებაში ყოფნაზე? ან ის თანამდებობის პირები რატო არ გაუშვეს, ვინც ეს ამ სქემას ქმნიდა, იცავდა და ასეთი მასწავლებელი თუ დააშორა ერთმანეთს და განათლების ხარისხი დააგდო. სქემა იყო საგანგებოდ დატვირთული, ხელოვნური წინააღმდეგობებით. ჭირდებოდა წლები, რომ გადაელახა პედაგოგს და რაღაცა სტატუსი აემაღლებინა. გინდ უფროსი წლები ჭირდებოდა. და საკმაოდ რთული და დახლართული სქემა იყო, ბევრი საწერი, გაუგობარი დოკუმენტების შექმნა და ატვირთვა და უამრავი სამუშაო სკოლის დირექტორებს, დირექციებს და შეფასების ჯგუფს. მიუხედავად ამისა, ათასობით მასწავლებელმა დაძლია ბარიერი და აიმაღლეს სტატუსები. ეს არ აწყობს ხელისუფლებას, მათ უნდათ ახალი კიდევ უფრო რთული ბარიერები და მიიღეს ახალი სქემა. საერთაშორისო ორგანიზაციების ზეწოლითა და რეკომენდაციების მიიღეს ეს ახალი სქემა. გაართულეს სქემა, გამოცდები დანიშნეს ყველა სტატუსზე, გარე დაკვირვება დანიშნეს, კიდევ უფრო დატვირთეს, შემოიღეს ინტერვიუები, რომლითაც ყველაფერი წყალში ჩაეყრებათ, აი ვიღაცა, მაგალითად ვიღაცა შეხვდა ზარმაცი უნებისყოფო ბავშვი და
მასწავლებელზე რა უნდა მიცეს მან ინტერვიუში ვისებ შენზე უარყოფით ვის უხარია ეხლა სწავლა და ეგეთი პრინციპულობა და მომთხოვნელობა და ყველაფერს ჩაგიყრით წყალში და თუ არ იქნება ძალიან დიდი ფავორიტიზმი და კორუფციული გარიგებები. მექანიზმი ამისთვის არსებობს ამ სქემაში ნამდვილად. და კანონმდებლობა კიდევ უფრო ხარვეზიანია, წინააღმდეგობრივია და კვლევებზე, რომელზეც აქ არ არის საუბარი, კვლევები კვლავ დარჩება, საუცილებელია კვლევები და ამ კვლევებზე ფასი როგორ მერყეობდა, როგორც მეუბნებიან, რეგიონებიდან, სოფლებიდან თუ საიდანაც არ მირეკავდნენ, მეუბნებოდნენ, რომ გააჩნია მაღალმთიანი რეგიონიდან რომ მირეკავდნენ, მასწავლებლები ამბობდნენ, რომ როგორც ამბობენ 500 ლარიდან და დიდ ქალაქებში 3000 ლარამდე ასახელებენ. ეს ბიზნესი ხوار დაგვეწყო ხალხს. ჩაუტავუკეთოთ ეს კვლევები, კაცო, ჩვენი ამას ყველაფერს აკეთებენ, იმიტომ რომ ხელფასების მომატება არ მოითხოვონ, მოემატოს ხელფასები ძალიან ცოტა ადამიანს და მათ ფავორიტებს, ნეპოტიზმის, ფავორიტიზმის და 1000 ჩაწყობების, კორუფციული გარიგებების და ამით, ვისაც გაიყვანენ ახლა ქართველებში კი არა ყველა ერში ეგ მეგობრობა, ნაცნობობა, ნათესაობა, კლანური ინტერესები და ასე შემდეგ. და მით უმეტეს ქართველებში ძალიან ძლიერად. სისტემიდან გაუშვებენ გამოცდილ პედაგოგებს, შემოიყვანენ ანაპროფესიონალს, კანონმდებლობის თანახმად. ეს კანონმდებლობაც აქვს. დაატვირთავენ მასწავლებლებს 25 საათამდე, მასწავლებელთა დეფიციტი შეიქმნება, რა თქმა უნდა, ხელოვნურად, გაკვეთილები გაცდება, ფული არ გამოიწერება და ნაკლები ექნება მთავრობას გასაცემი. განათლების ხარისხიც დაეცემა. ორ დიდ კურდღელს დაიჭერენ ერთად და ჩვენი ქვეყანა საბოლოოდ ჩაეწერება ჩამორჩენილ ქვეყანათა რიგში. ჩვენი ქვეყანა არის ცივილიზებული და ბოლოს და ბოლოს ამდენი ვერაგული იმით რა ქვია განათლების და მეცნიერების რეფორმით ბოლოს და ბოლოს ჩვენ გადავეწერებით არა ცივილიზებულ ერთა შორის მოხვდებით. და ეხლა მე პატივცემულებო მე მივმართავ სრულიად საქართველოს. რატომ ვიტანთ ამას, რატომ ვაკეთებთ იმას, რომ მივდივართ არჩევნებზე, მოგვყავს ამ იდეოლოგიის პარტიები, რომლებიც თავიანთი სკამების გამო მიდიან ქვეყნის გაღატაკებაზე აწერენ ხელს, გაუნათლებლად მომავალი თაობის დატოვებაზე აწერენ ხელს და მათი სკამები და ესენი უნდა ავირჩიოთ კიდევ. მე ისე არ ვილაპარაკებ არაფერს, მე მაქვს ძალიან დიდი გამოცდილება. მე ვიყავი ხალხის მიერ არჩეული და ყოფილვარ და არა დანიშვნით თანამდებობაზე, არ გავრეულვარ კორუფციაში, მაგრამ მიკეთებია პოლიტიკა, მაგრამ ყოველთვის ვცდილობდი, რომ წესიერი და პატიოსანი პოლიტიკა მეკეთებინა. ყოფილვარ არასამთავრობო სექტორში და ახლაც ვარ, ყოფილვარ ძალიან მაღალი რანგის სასამართლოებში, როგორც ექსპერტი და პრაქტიკულად ჩემი მოთხოვნით იქნა დაწერილი ის სარჩელები და ერთხელ საკონსტიტუციო სასამართლოში ბაღების წინააღმდეგ შევიტანეთ სარჩელი, ეს იყო შევარდნაძის მმართველობის დროს 1250 ერთეულით დახურა დავით შევარდნაძის ხელისუფლების დროს ერთ დახურვაზე ამდენი საბავშვო ბაღი და იქ ერთ-ერთმა მაღალ ჩინოსანმა, რომელიც რა თქმა უნდა ხელისუფლების მხრიდან გამოდიოდა და მე კიდე ასე ვთქვათ ოპოზიციონერი დეპუტატების ძალისხმევით ვიყავი საკონსტიტუციო სასამართლოში მიწვეული, იმ სასამართლოზე გამოსვლისას შესვენებებს შორის ჰქონდა საუბარი და იმ მაღალ ჩინოსანმა მითხრა ძალიან მაღალი თანამდებობის პირმა მინისტრის წინააღმდეგ იყოს სარჩელი შეტანილი პარლამენტის წინააღმდეგ და თვითონ პრეზიდენტის წინააღმდეგ და რატომ გააკეთეთ ასეთი რაღაც მეთქი და თვითონ ძალიან მე არ ვიმსახურებოდი მათი მხრიდან არც გულისკრომაც არც პირიქით მეუბნებოდნენ რომ თქვენაირმა ადამიანებმა და თქვენაირმა ბრძოლამ უნდა გადაარჩინოს ჩვენი ქვეყანა და ერთ-ერთმა მაღალჩინოსანმა მითხრა რომ პრეზიდენტ შევარდნაძეს დაემუქრნენო აი ხორბალსო ფოთიდან შემოდის ხო გემებსო იმ გემებს უკან გავაბრუნებთო თუ 16 დღის მარაგი ქონია თურმე ქვეყანას სახელმწიფოს თუ გინდა პურიო ანუ ხორბალიო აი ეს ბრძანება უნდა გამოვიდესო და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ქსელი რომელიც ერთ-ერთი მოწინავე იყო მთელ სოფლიოში გაანადგურეს გააფარჩაკეს და ეხლა დეფიციტში ვართ. რატომ? იმიტომ რომ მტრებმა ძალიან კარგად იციან რომ სწორედ იქ ეყრება საფუძველი
2-დან 3 წლამდე ბავშვის განათლებას ეხება საფუძველი, თანამედროვე განათლების და პედაგოგიკის კვლევარებმა დაადგინეს ეს. და სწორად იციან სად უთხოვენ და რამდენი ათასი სკოლაა შემცირებული იმის შემდეგ. და კიდევ უნდათ ეხლა დაიყვანონ არ ვიცი რაზე. აი ეს არის დავით, რა სიტყვა ეხლა ისტორიკოსი კაცი ხართ. მოდით პოლიტიკაზე დავილაპარაკოთ, იმიტომ რომ რახან ისტორიკოსობის კუთხით შევეხეთ, მე მგონი მოგვიწევს წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების დაარსება, იმიტომ რომ პრინციპში ეს საზოგადოება როცა დაარსდა, განასკოლები არ არსებობდა იმ დროინდელ საქართველოში, როგორ არა, გიმნაზიები იყო, რუსული გიმნაზიები იხსნებოდა და რუსულენოვანი სწავლა განათლება მიმდინარეობდა, მშვენიერ კომფორტში გრძნობდი თავს, იქ თუ მიხვიდოდი. მაგრამ სწორედ ის რომ ქართულობა არ ამოვარდნილიყო, ამიტომ დაარსეს და მე მგონი ჩვენ სწორედ აქეთ მივდივართ, რახან ისტორიკოსი კუთხით მკითხეთ. მაგრამ მე მინდა ახლა აქ შევეხო ერთ რაღაცებს, ნახეთ. ახალმა კანონმა ამ სქემამ უფრო მეტად გაზარდა ვალდებულებები თქვენ ხედავთ და თქვენს თქვით ახლა ეს რომ და მაგალითად იქნება ესეთი რაღაცა უნდა შექმნას სკოლაში. ხარისხის მოიცა როგორ იყო ან დირექტორმა უნდა შეამოწმოს ეს თუ არ არის ეს ჯგუფი ან და უნდა იყოს ესე იგი ხარისხის განვითარებისა და პროფესიული მხარდაჭერის ჯგუფი. ვინ უნდა იყვნენ ამ ჯგუფებში და თუ კი ამდენი ჯგუფები გვყავს ჩვენ რამდენი სკოლაც არსებობს მაშინ კარგად გქონია ეს საქმე და ვიღას ამზადებენ ხო და თუ ეს ჯგუფი არ არისო თორმე დირექტორმა უნდა ამოწმოსო და თან დირექტორმა რა უნდა შეამოწმოს ნახეთ ესე იგი გეგმა ხო უნდა გქონდეს ეს კურიკულუმი ნუ კომუნისტების გადმონაშთი ნუ საერთოდ რით ვეღარ აცდნენ ამ გეგმას და მე აგერ პირდაპირ ვაცხადებ სხვათა შორის მე გეგმებს არ ვაკეთებ მოდით აბა გამიშვით სკოლიდან აი მობრძანდი ვთქვათ აი ვიღაცა შემეხოს მე გეგმის მიხედვით ვერ წახვალ გეგმის მიხედვით ეს ის რა ოპერაცია მაგიდაზე რომ ბავშვი და ვიღაცა უნდა გაკვეთო თუ რა რაც ნიშნავს გეგმა მონახაზი უნდა გქონდეს მონახაზი უნდა გეგმა მაგრამ მე გამოდიხარ თურმე და ყოველი გეგმის შემდეგ აქ იწერია და ისედაც ჩვენ ვიცით ეხა ეს გეგმებიც პერსონალად არავინ არ არის ეს იწერება კი არ იწერება ერთიდან მეორესკენ კოპირება ხდება ეხა ახლაც ხდება ეხა ამ სქემის მე აღარ მოხდება ეს კოპირება თუ რა იქნება ეხა ვინ ჩაუждდება ამდენ გეგმას ყოველ გაკვეთიზე რომ ჩაუждდეთ მაგრამ საქმე იმაშია რომ ადრე გეგმას წინ თუ წერდი ეხლა გამოდიხარ და აანალიზებ ამ გეგმას და აკეთებ რეფლექსიებს თითოეულ თემაზე თითოეულ თემაზე აი ჩავატარე გაკვეთილი და ეხლა მე რეფლექსიას ვთქვით ესე იგი ამაში მე ნახევარი და დატოვონ მასწავლებლებმა ამაში მე მინდა და მიატოვონ ყველაფერი ამაში მე პირადად ეხლა დამჭირდება ნახევარი საათი ხო როგორ ხუთი შეაფასებ როგორი გავაკეთე ყველა გაკვეთილის ყველა ჩატარებული გაკვეთილი ყველა გაკვეთილის ესე იგი ამ ყველაფერში 6 გაკვეთილს და 7 გაკვეთილს ატარებენ ამათი უბედური მასწავლებლები ისე ასტრონომიული საათი მაინც გადაამრავლეს ნახევარი ასტრონომიული საათი მაინც ხო და თითო გაკვეთილზე თან მანდ გვეუბნებიან რომ 28 საათამდე უნდა ავიდეს ხო 28 საათამდე საგაკვეთილო საათი ეხლა არ დაგვიწეს 48 საათიანი სამუშაო კი რა არის 48 საათიანი სამუშაო კი რა არის და ორ დღეში ხარჯავ უკვე მე ამ 48 საათს ამას თავი დაანებეთ სემესტრის ბოლოს აი ამ სქემის მიხედვით მასწავლებელს ევალება რომ შეხვდეს დირექტორს ან იმ ჯგუფს რომელსაც თუ ჯგუფი არ არის მაშინ დირექტორი ყოფილა ყველაფერი ცოდნია ყველაფერი ჩაადაროს მაშინ გასვეს გაკვეთილები თუ ყველაფერი იცის დირექტორთან მიდის ეხლა და ფიზიკოსი მიდის თქვათ ნავიჯო ფილოლოგთან ან პირიქით ფილოლოგი ფიზიკოსთან და დირექტორმა უნდა განსაზღვროს რა დააშავა მან რა არ დააშავა მაგრამ უნდა დადგეს განმავითარებელი უკავშირი უნდა დადგეს სემესტრის ბოლოს სემესტრის ერთი სემესტრის დამთავრდა მე მეორე სემესტრის ბოლოს უკავშირები რაღაც ამას უნდა წერო საწოდავი დირექტორები პირველად შემეცოდნენ ცხოვრებაში კი მე საწოდავი დირექტორები 200 საათი ჭირდება მარტო 50 თქვა 50 მასწავლებელია სკოლაში 200 საათი ჭირდება მას ამისთვის 200 ნუ რაღაცა 15 ჩვენ წინაზე გამოვაცხადეთ და 150 სკოლიან მასწავლებლებს ის საერთოდ ლაპარაკის ედმეტია იმას 1000 საათი დაჭირდება იქ ჯგუფი იქნება ხარისხის ჩვენ სურათები გადავუხეთ და ვაჩვენე მე შარშან 9 თუ 12 საქაღალდე იყო ამ სქემების ნაწერი. აი ამას ხალხნო როგორ წერთ, ესე იგი როგორ აკოპირებთ, მაგრამ დრო ჭირდებათ ამ დირექტორებს, იმიტომ ხო. ჩვენ კორუფციაზე დავიწყეთ, ხო და კი ბატონო, კორუფციულ ხვრელებზე. მან თუნდაც. მოდით, აი მე წავიკითხავ ძალიან საინტერესო მოკლე ცნობებს. ეს არის არ გეგონოთ ჩემი კვლევა, ან ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციების ჩატარებული კვლევა, საერთაშორისო ექსპერტების მიერ, რომელსაც შემდეგ გადაცემაში განვიხილავ და იქიდან წავიკითხავ მე ამონარიდებს. მასწავლებლები გაუშვეს, ხო გაუშვეს მასწავლებლები, ვაკანსია
ვაკანსიები იყო, ხო? კი. და კონკურსის საფუძველზე, ვითომ კონკურსის საფუძველზე, ანუ ეგრეთ წოდებული კონკურსის საფუძველზე მოხდა მასწავლებლების საყვანა. სინამდვილეში რა მოხდა? რა დაადგინეს საერთაშორისო ორგანიზაციებმა და ექსპერტებმა? ფავორიტიზმი. პედაგოგთა ესე იგი, ფავორიტიზმი ხალხნო. კორუფცია. პირდაპირ ღია კორუფცია, ფავორიტიზმი. პედაგოგთა დაქირავების პროცესში ეს ფავორიტიზმი რით არის გამოწვეული? დავსვი კითხვა, პიროვნების სიყვარულით თუ მის მიერ გადახდილი ქრთამით? ორივეთი. რა თქმა უნდა, უმეტეს შემთხვევაში ქრთამით, ხო? არის თუ არა კეთილსინდისიერება დარღვეული საქართველოში? რატომ კეთილსინდისიერების დამდგენი ორგანიზაცია არასამთავრობო არ არის საქართველოში? ყველგან არის მთელ მსოფლიოში. რა თქმა უნდა არის დარღვეული კეთილსინდისიერება. ამის უამრავი შემთხვევები არის. იყო თუ არა ზემოდან ჩარევები პედაგოგთა კონკურსების დროს მიღებულ დირექტორთა გადაწყვეტილებებში? რა თქმა უნდა იყო. მე მაგალითად უამრავმა დირექტორმა მითხრა, რომ აი თავი მეზიზღებაო, ტყუილად შრომობ ამდენს, ვაცხადებთ ვაკანსიებს, ვინ ერეოდა დირექტორების გადაწყვეტილებებში. თბილისში ყველგან ურეკავენ დირექტორს. მერები, გამგებლები, საკრებულოს თავმჯდომარეები, საკრებულოს დეპუტატები, განათლების, მეცნიერების, კულტურის, სპორტის სამინისტროს მაღალჩინოსნები, პარლამენტარები, მართველი პარტიის წარმომადგენლები, თუმცა ეს მერები და ისინი ყველა მართველი პარტიის წარმომადგენლებია. მეც დავავალე ერთი. და ასე შემდეგ. რა უწყობს ხელს, რომ ასე ჩარეულიყვნენ სამთავრობო სტრუქტურები? რა უწყობს ხელს? რა უწყობს და კანონმდებლობა, ჩვენი მონური ფსიქოლოგია არ უნდა გაეკეთებინათ იმ დირექტორებს. არავის დანიშნული არ ხართ თქვენ ბატონებო, თქვენ ხართ არჩეული კოლექტივის მიერ და სამინისტროში დარეგისტრირებული. არ უნდა გაუკეთოთ. არც ნაციონალებს უნდა ნაციონალებისთვის გეკეთებინათ საქმეები და არც ქართული ოცნებისთვის. იქ უნდა მიიყვანოთ ის მასწავლებელი, ვინც ყველაზე საუკეთესოა. შემდეგ, შეგნებულად და საგანგებოდ შექმნილი პარლამენტისა და მთავრობის მიერ კორუფციული ხვრელები, დატვირთული განათლების პოლიტიკის გამსაზღვრელი დოკუმენტები, კანონები და კანონქვემდებარე აქტები. აი ესენი უწყობენ ხელს. სხვა სიტყვებით თუ ვიტყვით, ხარვეზები საკანონმდებლო ნორმატიულ ბაზაში. აღნიშნული კანონმდებლობით კეთილსინდისიერება დარღვეულია საქართველოში? რატომ? ინტერესების გამო. რის ინტერესია? რისი? ქრთამის? არაეფექტური სისტემა, მონიტორინგის არარსებობა, შექმნეს ისეთი კანონმდებლობა, რომ არასპეციალისტები შემოიყვანეს სისტემაში. რატომ გააკეთა ეს მმართველმა პარტიამ? იმიტომ ხომ არა, რომ თავისი აქტივისტები დაასაქმონ სკოლებში? დიახ, ამიტომ. აბა რატო? კი, სხვადასხვა სტატუსს ამაღლებულ პედაგოგთა უმეტესობა, მე გულისხმობ წამყვანებში, ესენი არიან აქტივისტები. 70% ეს არის პარტიული აქტივისტები. რასაც მერაბიშვილი აკეთებს. ცალსახად ვაცხადებ, 70% წამყვანი სტატუსის მქონე პედაგოგებში არიან აქტივისტები. და ეხლა მენტორებზე უბრალოდ აღარაფერს აღარ ვიტყვი. პედაგოგთა დაქირავების პროცესის სუსტი მენეჯმენტი და არარეალისტური ვადები. როგორ აცხადებდნენ? ესე იგი, გადარბენაზე აცხადებდნენ დირექტორები და თვითონ კონკურსანტები რას აკეთებდნენ? 9 სკოლაში ერთმა მასწავლებელმა დამირეკა 9 ადგილზე შევიტანებოდა 9-ვემ ერთი და იგივე დროს დამიბარაო. ერთი და იგივე დღეებში იყო დანიშნული ყველგან მთელ საქართველოში. თვითონ მონაწილე პედაგოგები არ იბრძოდნენ. ამ გაუგონარი უსამართლობის, ნეპოტიზმის, ფავორიტიზმის და კორუფციის წინააღმდეგ არ იბრძოლეს. არც ახლა იბრძვიან. რამდენიმე რესპონდენტმა ასევე დააფიქსირა, ჩაწერილია იმ დასკვნაში.
დააფიქსირა ინფორმაცია გამოცხადებულ ვაკანსიაზე კანდიდატის აყვანის სანაცვლოდ ფულადი ანაზღაურების მოთხოვნის სავარაუდო ფაქტების არსებობის შესახებ. ერთ-ერთმა რესპონდენტმა თქვა, ეს არ მომხდარა ჩემ სკოლაში, მაგრამ სმენია ჩემი კოლეგებისაგან, რომ ზოგ სკოლაში კონკრეტული ფასებია დადგენილი პედაგოგთა პოზიციებისათვის.